ერთია რომ შეცდომა შეიძლება აღმოვაჩინოთ და შეცდომები ხდება და მიმღებლობა კომპანიის, მაგრამ მეორეა რამდენად სწრაფად არის უკვე ამ ყველაფერზე რეაგირება და პრობლემის აღმოფხვრა. ძალიან კარგი კითხვაა. არსებობს შეცდომები და თუ გაგვიმართლა იქ ადგილზე შეიძლება შევასწოროთ, თუ რაღაცა მინიმალური შეცდომა, მაგრამ თუ ისე ის შეცდომა, მაგალითად არასწორად აღებული ზომა, თვითონ გამოყენებულ მასალას აქვს პრობლემა, როცა აი კონკრეტულ შემთხვევაში მქონდა, აუცილებლად მე წამოვიდეს ეს, ანუ მოვაქვ უკან, ხდება გამოცვლა ახლიდან ეს დამზადება თუ საჭირო გახდა, ან კონკრეტული დეტალის გამოცვლა, რომელიც პრობლემას ქმნიდა და ხელახლა მიტანა. ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ არც ერთი შეცდომა და არც ერთი პრობლემა უყურადღებოს არ დაგვრჩეს და არ გამოგვრჩეს ის რაიმე ტიპის რეაგირება. ამიტომ მომხმარებელი ყოველთვის ჩვენთვის პრიორიტეტი იყო, მაგრამ განსაკუთრებით ეხლა, იმიტომ რომ 30 წლიანი კომპანიას უფრო მეტი მოეთხოვება და უფრო მეტად ასე ვთქვათ, მეტ პასუხისმგებლობას გვაკისრებს მომხმარებელი და ჩვენც ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გავამართლოთ მათი იმედები.